მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ღამე გადარჩენის ვიდეოს. რა მოხდება ვნახოთ. ამ გადარჩენის ვიდეოს სახელია სკოლა. ახ, რამდენი ხანია მოვდივარ, აი სკოლაც ვიპოვე ძლივს რა, სად არის ჩემი სკოლა ძალიან შორსაა. ეს ახალი ყვავილებია მოვიდა, ძალიან მაგარი ლამაზი ყვავილებია. კარგი, წავიდეთ, ვაიმე გაკვეთილები დაწყებულებია მომკლავს მასწავლებელი მალე, აუ, გავაღე. ეს, აი სხვა კლასია. აბა ბავშვებო, გავიწყოთ მათემატიკის გაკვეთილი. ოი, ოი, ჩემი კლასი არის ზევით, ხო? კი, ზევითაა ჩემი კლასი და აი ეს რა უცნაური კარია. კაი, მაგვიანდება, მერე ვნახავ რა კარია. კაი, მალე, ბაჩო მასწავლებელი მეჩხუბება. მალე. ოი, ბუფეტი გახსნილა. გამარჯობა მას, ბოდიში დაგვიანებისთვის. ეს ვინ, თქვენ ვინ ხართ მას? ბაჩო მასწავლებელი სად არის? მე ახალი მასწავლებელი ვარ. შენი სახელი? ჩემი სახელია გიორგი წამალაძე. თქვენი? ჩემი ვეინამი. ვეინამი, კარგი. ბაჩო მასწავლებელი სად არის? ბაჩო მასწავლებელი ცოტა ხანი შვებულებაზე გავიდა. დახსხედით. გამარჯობა კლასელო. გამარჯობა, გიო, როგორ ხარ? კარგად. მოკლედ ბავშვებო, დღეს ჩვენ ვიწყებთ მათემატიკის გაკვეთილს. კარგი თმას. კარგი. ვინ მეტყვის 10 მივუმატოთ 10 რამდენია? მას. მას, მე გეტყვით. კარგი, აბა, გიო წამალაძე მითხარი. 10 მივუმატოთ 10 არის 20. ყოჩაღ, ათიანი. მადლობა. აი ეხა ჩაგიწერ ათიან ჟურნალში. კარგი მას, იეს. ან და ჯერ კითხავ კიდე. აა, ჯერ მკითხავთ, კაი. კაი, თუ გინდა რომ ათიანი აიღო, 40 მივუმატოთ 40. 80. სწორი არის. ყოჩაღ გიო წამალაძე. კარგი, აბა, მიგპასუხე სანდრო შენ. დიახ, მას გიპასუხებთ. 50 მივუმატოთ 50. მას ვიცი პასუხი. შენ არ გეკითხები. კარგი, ბოდიში მას. 50, ვაიმე ყელი. 50 მივუმატოთ 50, 160. ოხ, ორიანს გიწერ, რა 160? აბა გიო წამალაძე მითხარი. 100. მართალია, ყოჩაღ. ათიანი უნდა ჩაგიწერო. მადლობა მას. მოდი, მოვალ. 10 ქონა მოიცა 10. სო ათიანი ჩაწერილი მაქვს. აი ნახე და დამიბრუნე რვეული. კარგი, მას ვნახავ. იეს, ათიანი, მადლობა მას, აი. ყოჩაღ, კარგი ბიჭი ხარ. ცოტა ხანში დასვენებაა. კარგი, მას ეს რა ქვია, კარგი, დიახ. ეხა ბავშვებო, მიკანახეთ, მითხარით, 100 მივუმატოთ 100 რამდენია? 100 მივუმატოთ 100 არის 200? სწორია. აბა, სანდრო მითხარით ორი ნამდვილად, ორიანს ჩაგიწერ. მითხარი, საბა თორე ორიანს ჩაგიწერ. 200 მივუმატოთ 200. 200 მივუმატოთ 200 მას არის? 200 მივუმატოთ 200, შეიძლება დავფიქრდე ცოტა ხანი? მალე. 200 მივუმატოთ 200 არის 400? სწორია, ყოჩაღ. კარგი, შესვენების დროა ბავშვებო, გადით გარეთ. კარგი მას. მეც გამოვალ, რაღაც საქმე მაქვს. კარგი. მე ბუფეტში ჩავალ. აუ, ბუფეტი აქ არ არის, ხო? არა, წადი კაცო. ვაიმე, რას აკეთებს? ნეტა რას აკეთებს ცოტა ჩუმად. რომელი ხარ? რომელი ვარ? რომელი ვარ ბაჩომასთა? მე ვარ. ო, ვილნომი? რა ვილნომი? ვაიმე, ბაჩო მასწავლებელი ყავს დაბწყდეული. ო, მიშველეთ. მიიღე, სოჭები წასვლის დროა. ვაიმე, მოდის. მალე მალე ბუფეტში წავალ, თან მშია მე ძალიან მშია და ბუფეტში წავიდეთ რა. ხო და რას გეუნებოდი გიო, იცი? გეუნებოდი გიგი უფრო სწორედ რომ ის იყო რა ქვია რა სნიკერზი დამივარდა და მანქანამ გადაუალა. ესენი ვერ არიან კაცო. კარგი, მე მინდა ტორტი, კაი, წავედი. კარგი კაცო, დეგენერატი ეს. ვინ არის? წაიღოთ ვინ? მთელი ბუფეტი იყიდა უკვე. გამარჯობა, მე იცი რა მინდა, ერთი წყალი მინდა. ერთი პური მინდა და ის მინდა რა ქვია, ქათმის ხორცი. კარგი, წყალი ღირს 2 ლარი. კარგი, წყალი 2 ლარი, პური? პური ღირს 1 ლარი. კარგი, ანუ 3 ლარი და ქათმის ხორცი? ქათმის ხორცი 2 ლარი, 5 ლარი მოიტანე. კარგი, 5 ლარს მოგცემთ. ვაიმე 8 ლარი შემოგიგდეთ. მომეცით. მომეცით დროზე 8 ლარი. აა, უნდა დავამტვრიო მაინც. აა, ხელი, ხელი, ხელი. თქვენ დამპლებო თქვენ. უ, ხელი მატკინეს რა, ძალიან მეტკინა. კარგი, მოგცემთ ეხლავე დაიცადეთ. აჰა, 5 ლარი მოგეცი, დავიღებთ ეხლა ეს. გაიწიეთ რა უკაცრავად. უკაცრავად არა, კლასელი ვიყავ. ეს წყალიც და პურიც. ნახვამდის. ნახვამდის. შემდეგი. კარგი, ეხლა შევჭამ და წავედი. დრ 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 დრ. ვაიმე ზარდი დაირეკა მალე. მასწავლებელი მიჩხუბება თან ბაჩო მასწავლებელს სცემდა. არ ვიცი აქ ბრუტი მასწავლებელია მგონი ეს. გამაცარე მეჩქარება კლასში. მეც მეჩქარება შენ რო გეჩქარება, შენ კი არ გეჩქარება მარტო. იდიოტი ეს ვინა. უკაცრავად ვეინა მას დავაგვიანე? არა. ეხა დავიწყეთ ქართული. აბა წამიკითხეთ. კარგი, წაგიკითხეთ ეხლავე. კარგი, დავიწყებთ კითხვას, მოკლედ ავიღარ. ო, რამდენი ხანი ვკითხულობ მას მეყო, გვეყო? კი, გვეყო. კარგით. რა გჭირს? არაფერი დამაისანა ერთ წვიდა დამიცადა. კარგი, მას გაკვეთილი რამდენ ხანში დამთავრდება? გაკვეთილი 5 წუთში. კარგი, დაველოდოთ ეს ხუთ წუთს. აა, მას გავიდა 5 წუთი. ხუთი არა, 10 წუთი. ბოდიში, 5 წუთი რო გადავწიე. არა უშავს, კაი, წავედი მე მაშინ, კარგად ნახვამდის. მოიცადე და მინახე. ო, ბოდიში ხო რა? და მინახე ხო ბაჩო მასწავლებელს უცემდი. არა, არ დამინახია. მოდი აქ. არა. ვა, ნერწყვი მალე. არა, გავიქეცით მალე მომსდევს. ბაჩო მას გამოდით. ვაიმე გიო. ბაჩო მასწავლებელს მოვკლავ. არა. არა ბაჩო მას. ბა მოდი აქ. არა, გავიქეცი მალე. ვერ გამექცევი. გამექცავ. ხო, გავიქეცი. არა, ბაჩო მასწავლებელი მოკვდა. ყველა ბავშვს მოვკლავ, მერე შენ. ვეღარ დამიჭერთ. კარგი, ყველა ბავშვს მოვკლავ. მოდით აქ. არ მოკლავთ. არა. კაი, მე სახლში უნდა გავიქცე მალე. აი, იქვე არის ჩემი სახლი მალე. ეს იყო. მეგობრებო, ღამე გადარჩენის ვიდეო და ამბავს მოგიყვებით. ის ბიჭი, ბავშვი, რომელიც მივიდა სკოლაში დაგვიანებით, ნახა, რომ ახალი მასწავლებელი იყო. ის მასწავლებელი თურმე დაადგინეს, რომ იყო ბოროტი. მას ერქვა ვეინამი. ვერ დაიჭირეს ვეინამი, ყველა ბავშვი მოკლა, მათ შორის ბაჩო მასწავლებელიც. ვეინამი გაიქცა, გადავიდა სხვა სკოლაში და ის უკვე ვეღარავის ვეღარ უნახავთ. ეს ამბავი მოხდა ორი დღის წინ. ის ბიჭი გაიქცა, მშობლებს მოუყვა და ამ სკოლაში აღარ უტარებიათ ბავშვი. ბოლოს ყველაფერი ასე თუ ისე კარგად დამთავრდა. დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი.